ხდება ჩვენ უნდა მოგვიანებით ჩავერთეთ ამ აყალმაყალში რომელსაც ადგილი აქვს აშკარად გდანში ჩვენი კორესპონდენტი ნიკა საჯაია არის იქ და მე მინდა მას ვთხოვო ორიოდე სიტყვით თავად მოგვითხროს რა ხდება ახლა ეგ რატომ არის ასეთი არეულობა თქვენ ხედავთ რომ სახმაურია დიღომში ეს არის 53-ე საარჩევნო უბანი სადაც ვერ მოხდა ბალანსის დაცვა და აქ არიან დამკვირვებლები ოპოზიციის წარმომადგენლები რომლებიც კომისიის თავმჯდომარეს ადანაშაულებენ გაყალბებაში კონკრეტულად კი ბიულეტინებზე რომელზეც ახლა მიდის საუბარი ამ წესებზე გამოიტანეს სხვა ოთახი და რათა უკვე პრობლემის აღმოფხვრის შემთხვევაში მომხდარიყო ბალანსის დასმა ხელოვნურად როგორც თავად ამბობენ კომისიის თავმჯდომარეც იმყოფება აქ და მიმდინარეობს ამ წუთებში უკვე საოლქო კომისიის წარმომადგენლებიც ესწრებიან ამ პროცედურას გარე პერიმეტრზე ჩვენ არ გვეძლევა გასვლის საშუალება თუმცა უკვე არის მობილიზებული სამართალდამცველები და საოლქო კომისიის თავმჯდომარემ რამდენიმე წუთის წინ გასცა პოლიცია უკვე შემოვიდა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები იმყოფებიან ტერიტორიაზე სავარაუდოდ ისინი გაიყვანენ დაზიანებულია როგორც ხედავთ სადამკვირვებლო მისის სავარაუდოდ ზვიად კუპრავა გაიყვანეს სამართალდამცველებმა და არ ვიცით ის არის დაკავებული თუ ის არის თქვა უკაცრავად ჩვენ ვეცდებით გავყვეთ მას არ ვიცით ის არის თუ არა დაკავებული ან უბრალოდ მოხდა თუ არა გაყვანა ზვიად თუ შეგიძლიათ რო გითხრათ მაური აკავებთ უკაცრავად დაკავებულია არ ვიცი გეკიტოვებს ტერიტორიას ხო არ დაკავებული არ არის გათხავს ტერიტორიიდან გამიშვი რა მანდატი სარგებლობ კაცო გამიშვი გამიშვი კაცო ტერიტორიი დაკავებული არ არის როგორც პოლიცია ვინ მანდატი სარგებლობ კაცო კომისიის აჯანყებაში გადათა და გარდა კომისიის თავმჯდომარე არ არის გამნაშავეა სასწნარდი თქო გამნაშავე დასწნარდი ეგ არ არის კომისიის ეგ არის გამყალბებელი ლაჩაში რატომ აწყნარ მოგიწოდებს რატომ მოგიწოდებს ჩვენ რას გვაუნებთ აა ხო, სპარტა გამოუყევდა მაღლა არ ახვიდა. სამართალდამცველები რჩებიან ადგილზე. აკეთო 51-ე. შეიძლება დაგვიზუსტო სანამ აქ როგორ ჩანს სიტუაცია განიმუხტება, მაგრამ რა გახდა მიზეზი ასეთი გაღიზიანების და კრიტიკის, ანუ რა მოხდა? რას მოითხოვდა? დაგვიზუსტა. გიორგი, როგორც და კიდე გოგოს რას უშობი თლიუნა? ისევ დაიძაბა გიორგი. როგორც თავდაპირველად უკვე გადაყავთ მანქანა. ლაჩაშვილი არის. მალე მოვა, მალე მოვა. გამყალბებელია. 52-ე უბანი გაყალბებულია. თქვენ ხედავთ როგორ განვითარდა პროცესი 52-ე უბანში, სავარაუდოდ სამართალდამცველებს ის უკვე გაყავთ. თავდაპირველად ნიკა, რომ გვითხრა, ნიკა, რომ გვითხრა მიზეზი, ორი ბიულეტენი რატომ ქონდა სხვა ოთახიდან შემოტანილი, სად ინახავდა ეს ადამიანი, ეს გავიგეთ, რომ სადღაც ინახავდნენ ორ ბიულეტენს და შემოიტანეს შემდგომ, ამას მოყვა ხმაური. დაგვიზუსტე რეალურად, ანუ ბიულეტენები მოქონდათ რისთვის? ბიულე, სწორედ ეს იყო ის მთავარი კითხვა, რომ
რომელიც აინტერესებდათ ამ შემთხვევისთვის და ასე თქვა აქ მყოფ დამკვირვებლებს, მათ შორის ზვიად კუპრავას, რაზეც პასუხი მან ვერ მიიღო, თუმცა კომისიის თავმჯდომარე თავის მხრივ განმარტავდა, რომ არ გამოუტანია სხვა ოთახიდან ბიულეტინი, მაგრამ სხვა დამკვირვებლები გამოვიდნენ, რომლებიც ამბობდნენ, რომ მათ დაინახეს ჩუმად როგორ გამოიტანა კომისიის თავმჯდომარე. მე ამბობდა პირდაპირ ეთერში, სხვა ოთახში მქონდა შენახულიო, ხო არ მომესმა ხალხო, ნამდვილად ხო ამბობდა ამას? კი, ამბობდა, ამბობდა. ამას უკვე დიახ, თუმცა ეს უარყო სოფო შემდგომ და მსგავს განმარტებას აკეთებდა არა კომისიის თავმჯდომარე, არამედ დივანი მისი, რაზეც მან მიიღო ესე ვთქვათ კომისიის თავმჯდომარისგან ვთქვათ გაფრთხილება, რომ რატომ უნდა აუხსნა, ეს იყო ის რეპლიკა, არ ვიცი მაყურებელს რამდენად ესმოდა, და თავად დამკვირვებლები, რომელსაც პრეტენზია ჰქონდათ, აღნიშნავდნენ, რომ ამით ცდილობდა ხელოვნურად უკვე დაესვა ბალანსი. ანუ ბალანსი არ არის, ეს არის ეჭვი 58-12 უბანზე, არ არის ახლა ბალანსი და ამის გასწორებას ცდილობდნენ კომისიის წევრები ქართული ოცნებიდან. ამაში ადანაშაულებს ოპოზიცია მათ. დიახ. დიდი მადლობა, ნიკა. ეს არის და როგორც თავად ამბობენ, ეს არის არაერთი ყოველწლიურად ფაქტობრივად ამ უბანზე არის ეს პრობლემა, მათ შორის